თურმე მაყვლის ეკალ ბარდებზე გადაიჩეხა აი ამ ხევში, სადაც თქვენ ყვებით, რომ 4 თვით ადრე გაგისწორდნენ ფიზიკურად, გადაჩეხილა სანდრო გირგვლიანი და ასე მიაყენა თავის თავს უნებლიეთ ის ჭრილობები, რამაც მისი სიკვდილი გამოიწვია. შემდეგ ქალბატონ თია, მე და არა მარტო მე ვთვლი მთელი საქართველო თქვენი უთითესი მადლიერი უნდა იყოს თქვენ სტრასბურგში, აი ეს ყველაფერი სიმართლე რომ მართლა აი ზედაპირზე ამოიტანეთ რა. ეს თქვენი დამსახურება და ამაზე მე მადლობას გიხდით გულწრფელად. ეხლა რა ხდება? ჩემი ცემა შეაწყვეტინა ახალაია. და თან ესეთი ცინიკური ღიმილით რა. რა თქვა ბიჭო მაგან ორი რომ მოკლასთან დაკავშირებითო. მოკლასთან და მე ვთხარი მე რომ მივედი პირველი ჩემი რეაქცია იყო რა იყო კლაავთ მე უთხარი. ანუ და ეს გაიმეორა დათამ უკვე ირონიით. და ვისაც კითხა არ დავაცდე მე უპასუხე ისევ. ხო მე ვთხარი რა ბიჭო მოსაკლავოდ მოგვიყვანეთ აქ თქო? ხა იმის ყვები და თავში ვიკავებ რაც მიწოდა. და აბა შე რა გუნე ხა აქედან სახლში ცოცხალი მიხვალო? და ამათ ანიშნა ამ ორს აი ზუსტად ესეთი ჟესტიკულაციით. რომ მოგშორებოდნენ ალბათ. და მოგშორდნენ კიდევაც. აიწიენ ამ ბეგობს და დაუდგნენ შეფს გვერდით. ამ დროს დათა ახალაია პიჯაკს წევს, იღებს იარაღს, აი ესეთ მდგომარეობაში ტენის და იწყებს აი ესეთ თამაშს. ხან მე მომიშვერს, ხან ვამეხს. ხან მე მომიშვერს, ხან ვამეხს. აი ეს გრძელდება 1-2-3 წუთი. და ნიცინის. ბიჭო, მე თქვენი დედა ნუ არ ვასრულებ. რომელი პირველი?